ეხლა გიჩვენებ ჩემ კაცს. ინტაური რო ვიცეკოთ, ცოტა რო გავხურდეთ. კაი, აბა, მოენზადა. დაბადა. ერთი სამი ჭიქა დამიცალე და ასე მტერი დაგვეცალოს. იმხინე და გვალხინე. გაიხსერი შუბლები. ჰა. საკოორდინაციო საბჭოს გამართულ ხდომაზე დღეს ასევე ვაი მე კარგი. ავის ფისო. ისომ რომ გამოიარა წეხან აქ თავზე. წინას ახალწლო დღეების მარგლებში 2 იანვრამდე განაგრძობენ. ვახო. ადგილზე მობილიზებულია საპატრულო პოლიცია, რომელიც მოქალაქეებს ფრთხილად, აუ ის, აუ ნახე. აფრთხილებს, რომ იმ შემთხვევაში თუ შიგნით შევლენ მუნიციპალიტეტში, მათ კაცრად კონტროლებად. ბიჭო. აუ რა ქნა ტიპო მარტო. რა გადარჩა იცი შენს მობას ფიცა ვარ. ვაიმე. დიდი მადლობა, ძერები, დიდი მადლობა. მოქალაქეები სარგებლობენ როგორც სამ არებლო ისე იპოთეკური სესხითა. დღეს მთავრობის ხდომაზე ცნობილი გახდა, რომ ზემოფონი ჭალაში კოოპერატივული ბუნებრჩენებლობით მიყენებული ზარალით ალალალალი. ზემოფონი ჭალაში კოოპერატიული ბილადჩენებლობით დაზარალებული მოსახლეები 55 ოჯახი. საინტერესოა, როგორ ცხოვრობენ ჩვენი მოქალაქეები, ჩვენს ირგვლივ და როგორ ახერხებენ ისინი თავის გატანას თვიდან თვემდე. შენი ჭირი. როდის გიქდით ავტობუსზე? მოვჩი კაცო, აღარ მინდა რა. წარე და ესე გეჩქარება? ვსო, მე ვარ ასწრებ მირანდა. მოდი გენაცვალე, მოდი. 1 წამი 5 ექიმი 3 დაჩქარა რა. რავქენ ბესიკი მოასწარეთ. აი. ჯებო. გამარჯვება ბიჭებო. ბიჭებო, ბიჭებო, ბიჭებო. გამარჯვება, ბიჭებო. ტიკო, 1 სექტემბერს ქუთაისში გამართულმა პატრიოტთა ალიანსის ახალგაზრდულმა მრავ მეზის ღები. დევანდელ სიუჟეტში საზოგადოება საარქივო მასალას წარუდგენთ და კიდევ ერთხელ ვაჩვენებთ სიმარულისას იმ ქუჩის ბოლოს მალვინას. გარეთ თოვს და გულში მაინც დარია, შენთან მოვალ შენსკენ მომიხარია. მე ახლა მინდა მოგეწოდოთ ინფორმაცია, რომ ობიექტივის ოპერატორი ირაკლი ქირია სამაკატკაზე კატაობის დროს აილეცა. როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა? ამას ხვალ 2.5-იან გამოშვებაში გაგაგებინებთ. მადლობთ. გილოცავთ ახალ წელს.